ჩემი აზრით უნდა დამთავრდეს დაპირისპირება ჩვენს ქვეყანაში რა. ამის მაგალითი ვიქნები მე. რადგან დღეს ჩემთან გადაცემაში სტუმრად მოვიდნენ ცეკვავენ ვარსკვლავების მონაწილეები და შესაბამისად ჩემი კონკურენტები. ულამაზესი თი მაჭავარიანი და უსაყვარლესი ზალიკო ბერგერი, აპლოდისმენტები. ზალიკო ფორმაშია. ო. დამთო დისკო. მოგესალმებით, მეგობრებო. როგორ ახართ? თავად? კარგად. მადლობა რომ მოხვედით ჩემთან სტუმრად. მუხლი როგორ გაქვს? აიმე, კარგად, კარგად, მადლობა. უკეთ, უკეთ, გაგიხარდება და უკეთ. მიხარია, გულით მიხარია რომ უკეთ გაქვს ყოველფერი და მართლა წარმატებას ვისურვებ და პირველში ჯანმრთელობას. ასევე, ისევე როგორც ჩვენს და ჩემ ზალიკოს. გაიხარე კონკურენტები რომ ვერ წეკლა გამახსენ და წყალი მირთოთ, შეგიძლიათ წყალიცაა, წვენებიცაა, რა ვიცი, ახ ბოროტი რო ყოფილიყავი, დაგახვედრებდი დღვინოს, რამე ხაშლამას წვას დაგათრობდით და ჩამოვიშორებდი კონკურენტებს, მაგრამ არა, ნატურალურია ყველაფერი, შეგიძლიათ მირთოთ. თუ რა, მოდი გადავიდეთ ახლა ცეკვავენ ვარსკვლავებზე. პირველი ტური იყო, შედგა, ხო და არც ისე მაღალი ქულები დაიწერა პირველ ტურში, სხვათა შორის განსაკუთრებით მე და შენ ჩვენც? ხო. ა ჩვენ დროი გავართ ეგ ისა 15 ქულა? ხო. დაბალი ქულები გაგვიწერა. მუშკეტერები ისა რა ვიცი. საუკეთესო სამეული თუ რა ქვია? კი, სამი მუშკეტერი. ხო, სამ. დარტანიანი, ართოსი და პორთოსი და არამისი სადღაც იქნება, არამის შემოამერე. ხო და არამისი შენახარ და ჩვენ დარტანიანი არა ყავს. ხო, დარტანიანი არა. ჩერტყოებია დარტანიანი. ტიტი, დაბალი ქულა მიიღე, ხო ეხა შენც ეკონომიკურ სკოლაში. არა, უშას მოლოდინი მქონდა ისედაც, იმიტომ რომ ვიცი როგორი რთული შეფასებებით აქვთ თავიდანვე ზოგადად ჯიურის წევრებს და ამის მოლოდინი მქონდა, რაც თავარია მე თვითონ და ჩემი მეწყვილეც ყაყოფილები ვართ. კი ბატონო, არა, ყველაფერი წინ გაქვს, ბევრი მუშაობა გჭირდება, მონდომება, რა მე ასე მითხრეს და შეამაც შეწასე გითხრეს ყოველ შემთხვევაში. სალიკო, შენ რა რა გითხრათ, ჩერტყოება რაღაცები ხო გელაპარაკა იქ და მე ინგლისურად. ინგლისურად. აი ეს თუ დაერვესენ. მე უთხრეს როგორ ინგლისურად ზალიკო. ხო, აი understanding everything. ხო, მაგრამ ბოლოსი რომ ვუთხარი რომ ის არა ქვია, პადაჩამამ რა როგორ ვთქვა ის არა ქვია. რამე წამახალისებელი ქულა და 10-იანი რომ დაიწერა უკეთეს და ვიცეკვებდი ამიმას. მე საერთოდ ქულას რომ დავიწერდნენ ეგ ძიამ გულს და დაწერო ვიცეკვებდი და ისე რომ სააგიროთ ეგ ჩემი ვიდეო TikTok-ის თარიც გახდა და მერე ვიცი ნაინაირი ესე იგი. ყველა ფრის ცოტა მეტი საშუალება რომ მე მოიცავ ჩემი იმპროვიზაციის და ეს მაინც და მაინც რაღაცა 1 2 3 4 1 2 3 4 ჩა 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 1 2 3 მოსკვა ნიუ-იორკი. მოსკვა ნიუ-იორკი ჩა ჩა ჩა. ჩა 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 ნაზად ფიდო. მართლა ზედმეტი იყო ეგ ილეთები, სრულად უნდა მოეცა ჩემთვის. ცეკვაში ილეთი რა სიკვდილად მინდა კაცო. დაფია მაგათ ბარნი ტანცები ისე რა ქვია. კი კაცო, ცეკვაში ილეთვის გაუგია. ხო, და დაითვალე და ესე და ისე მოგვიდურებას. აი გასვერც რა. ზედმეტი თავის ტკივილია, თი? ხო და ესე იგი, მე და შენ დაგვიწერეს განსაკუთრებულად დაბალი ქულები, ჟიურის წევრები. რა დაგიწერა ჩერტკოვემა? ჩერტკოვემა 4. მე 3. ხო, მაგრამ მაგაც არიამ რა დაგიწერა? აა 6? ხო, მე 5. ოკეი. სალიკოს დაუწერა 6. ო. და ჩერტკოვემა 3? 3. 3 და ქალბატონმა ირმამაც 6 დაუწერა ზალიკოს. მე მგონი ესე იგი იმას რა ქვია ქუთაისელებს, იუთუბერებს და დიზაინერებს გვებძვიან. არ ვიცი რატო. ხო. რა დღეს იყურიან? კი, რა დღეში ვარ ხო? ხო, ეს გაგუებელი ისინი რა ქვია. როგორ მიდის ისე? ხო, რა ჩვენ შეფასებელი ისე რა ქვია. აგერ ჩვენი ტროი გაჯობია მაგაცას. ვივი საფასებს კიდე საკითხავია. კი ბატონო, ოჩან. ჩვენმა უფროსმა თაობებმა ეხა ეს TikTok-ი, YouTube-ი ეს სოციალები არიციან რა და შეიძლება შენ ახლა როგორც გამოცდილმა და ცნობილმა იუთუბერმა და TikToker-მა აუხსნა რას ნიშნავს ან აჩვენო რაღაც მოძრაობით. და რატო გონია რომ არიციან? რა მე ასე მგონია რომ არიციან. არა, ცდები, იმიტომ რომ ჩვენი პირველი ლაივი შემდეგ შენი ბებო, უსაყვარლესი დოდო, ბებო მოვიდა ჩემთან და იცი რას ეუბნება? ბებო. როგორც ბებო TikTok-ზეო მინდაო რომ ჩემი შვილიშვილისო გიორგისო ვიდეო დავდო და თუ არ შეწუხდები რომ დაადუეტო ან დასტიჩო. ბებია ჩემო. ესე ცოდია. დედა მისი ჩემი კლასელი ყოფილა.
خواهیم تیکتوکی تابی بلو برگاهی گیست. آن دوست دارم. کنسرتاتی بیم دکاویی رو بگویم. چه سیاری خوز. تابا دوست دارم. داوستی چه ایکنی مازالی کسی نزد. داوست روچکو. دا راگسه اگه سکاوس. داوست روچکو دا. داو دوتو. چی باتونی؟ سالیکو، اخیرا چه خواه شنیده کس؟ نه چه میده تی سام بابی گسته که بیاد. شنیده بودی؟ زالیام خیارولی خواه شنیده کس؟ ولی زالیان پopolarولیت گفته. خود سخن تو کویت. بهوری نخواه کنده، بهوری لایکی داد. چه کویز گردد که دهورا گاموک دیس کارگرد؟ نه اسکی راست وقتی تو گذاشت بهوری لایکی یک. کی باتونو؟ روز دیگه سالی تو حالی چه میتونه تو لغت داده یکی سکی. راست سالی تو. خوبه می توانیم تا یه توابه میاد بیتیم. شن سالی مخری سالی کس سالی توانی. خورا سعی نمی باشه. چون سامی اون تو سعی کردم تو بگاتی رو بکنده ای سعی. ای توالی اخلاقی سر ویم کیوی میبره. میشه کیوی مخری. آبا. آرتقا راز میشه بیان. تیف خیلی قوی. زام خیلی دوار خیس هدگاک. اگه رخی ایش بالا پری. اگر. سالی گو. چون تا وقتی سعی میکنم که من چطور کنم بیام؟ من تا وقتی که آدمی وارد خمراه ایتا است. کارگردان ما یک قربی را اوجش است. سوتاشونیس کی؟ تالیان کارگرد گامور قربی تیون داره نیست. مرتالی. تالیان لامازات. آنو توی دیزاینری رو هم اسم اوبرم از دیزاینر. تان روبری دیزاینری. از گیارا ویگات. ویگات. خو رابی ساکن ساتوریس. سالیکو برگری گه نسواله. آرتیتی آرت نکلیب. سالیکو خو روگوش دیزاینر. سای روگوش چیا پس دیت سکوای نرسکلو بیش چات سمولو باس. بیست سوک ولازه کارگر چین سمری رات کماآندا. One and only. Yeah, that's good. What are you doing, huh? Chance met quillers. Does. How are you doing? So chance met quillers. Three valid. Me too. Are you doing? So what happened to the team? Met quillers. Rogor, me. This is a repeat. This is second. Rogor. Then are you doing? Three valid. Team with our second one. Two liters. We are just how it is. کاسه گفیم. شاید این سخته گفتم. می‌وارد ناتلی مگالیت. توی مسلمیات کیوده بوده؟ سه کیسی می‌دوند. ده هری داردت کامیخ سنت می‌به اوب نبودی نه خویلا میره اوب روی مشوی بوده راگز می‌دونی. آره مرتلا شن زمین داد کارم گیورگیاریس. اخترت آن دگا که آر شیم چنیا. گیورگیاریس رامک آمر است کارم. نمیلی سو خویلا خویلا تو کنگی. دیده همیشه خیلی بیخ داد بینه خه. Ես հատ ագինա խոս։ Դիտա արա իմի տորոս ենի պոտով նախեի սարապույ այս խելի կաշլիսը ամոչրիլի երի թիտեպի։ Դա կարգ միստեղի կարգացտագիչերի այսկերի կարգացտագիչերի այսկերի կարգացտագիչերի այսկերի میری نگهش تیکو کی؟ چه میتونی؟ اول سرام، میره کنکورنت، ابزار شاید لباسی. خوب، سعی کنی تو میکنی، میتونی لطفا موسو کنی. اتی، آتا دوبله تو داتری یه لباس پیرویتی تو گاه کتا دا، تابی داغ ده بی نایی که. آره، این سیزده تری لباس کنی، لباس چه تو سطح میتونه خیلی باشه. آره مقدس وریک ادرب نام دولت مگی از خوشحالی با اونه بولاد مگی ویده زیب زیبیه آره خویس شم خویت است رکاوی خلاصان متوجه نیستم چه انجیری میزه گاویت امی میزه تخلو دیگه خود کابونی از این مسافر بودیم مخصوصا آره این نبی آره این نبی راست این نبی دام مخصوصا این خو آتا برو میره او این مسافر بودیم مخصوص رپت اتی از روما ویده کوتاهیست نخیل چه مسولی قوی که کیم تانی قدا تلیوس دادی قدا مرتلا پخیت تا وقت در چنینی آوریسامی تغلایوام دیگه زالی کمات نخه گهتی میکاتو آوریسامی تغلایوام دیگه آمی اونو ایگو نبی که ده خویلی کنده است پخیم تلیان دادی به منو تقوای زاره بوده دایمی تو آماس کنده یک میزه زیم و پیکر بوله دوست داری. سیمولانت. اوه. وای سیمولانتی دایی چرا پویا؟ پویا سپویلری چه نیست؟ چرا پویا؟ بگویی. مگر به ویتی را پویا پوتهای صورت. نه با. تاس ریم. خدا مکلیت ویت خویم. کوتاهی زیاد بیشتر بیام اونجا تو ازش. مگه تو کوتاهی؟ مگه تو کوتاهی؟ کوتاهی دامی نکته تا بگرچه که این پوزش رو بگیرد تو آلت را پر میاد رای بیت. کی نمرت ادالت آوازه لیکم؟ آره کارگیه. میشه بیشتر کارگر تابر. خدا
მომოკლეს მაგარი ყოჩაღი ხარა, რომ გამოხვედი, არ დატოვე აქაურობა და აქაურობა რაც ეკვამარს ყვები, არ დატოვე და ბოლომდე მიაწექი. დიდი მადლობა. წარმატებას გისურვებ თელი. დიდი მადლობა. ყველასგან გზნობდი გვერდში დგომას. მუხდები თუ ერთად მუხდებს ვახსენე. მადლობა ამისთვის რა. წარმატებები. ერთად აუცილებლად კარგი კარგ შოუს გავაკეთებ და მიხიარულებ და მიწევებს ბევრს. ის რო თქვის ის რუის დეტექტორში ქუჩურ გარჩევაში მაქვს მონაწილეობა მიღებულიო? ჭიჭირმე განაცხადა არ გამახსენო ის თქვია. რატო? ჰა? ხო, კარგი, მართლა ხო თქვი ეგეთი რაღაც? აღარ მახსოვს მე ამ იყურებია. ჩვენ ვუყურეთ და აი ეგეთი რაღაც. ჩემთან თემას ახამერავით, ჰა? ანუ შენგან ესე იგი ფრაზა ამ კოსტუმს შემოგახევ ტანზეო უფრო დამაჯერებელია, ხო? იმიტომ რომ დიზაინერი ხარ თან და თან ქუჩურ ჯგუფში. ან მაისურს დაგახევ თავზე ან. ხო, როგორც ამბობენ, შენი კოსტუმი დაფხიე. შენი კოსტუმი დაფხიე. აი ამაზე იტყვება შენი პაჭკა თოხლეთ რა. საშიში კაცი. თულოთ არ ვიცი მაგას რა ხუია პაჭკა. საშიში კაცი ხარ რა. ერთი მაკრატელი სულ გექნება ჯიბეში, აი ხო იმენს სულატარებ. ხო ვაიმე გადრება ბავშვობაში, თუ იყო ეგეთ კლუბი და იქ შევდიოდი ისავრო ხუია და თვა ამაზონებში და დაფი ეკნებავდა, აღარ გამჭრიყეს და იმის მერე ცხოვრებაში არ გავუცხიქი არ. დალევა ხო გიყვარს ზალიკო? ჩაჩა ჩაჩა ჩაჩაგი უფრო გიყვარს თუ ჭაჭა? ისე სხვა ჩორის არც ერთი და არც მეორე, მაგრამ აკაციის ჭაჭა გამახსენდა და ეხლა ის რა ქვია? აკაციის ჭაჭა გიყვარს? არა, აი იმ სიტუაციაში რაც ისა ბათუმში აი ჭიხით მასთან ერთად. უშ რა კაი. აი ეს გრძიანი ცულგუნი მასი რა ქვია? ის ის ის. და აკაციის ჭაჭა. ხანდა ხან კაია, მოკლედ გამახსენდა რომ ჭაჭაჩი ისა თორე ჭაჭის მომწფიალი არა. ესე იგი ჭაჭა და ჭაჭა არ გიყვარს და გიყვარს ვისკი და შალახო. კი ბატონო. თი შენ როგორ ახარ მაგამ ბავში? შენ ჩაჩა გირჩევნია თუ ჭაჭა? არც ერთი. არა. ჩაჩას უგოჯველი მოგიწევს, ჩაჭა. მომიწევს, თუ მომიწევს საერთოდ. და რო მე რო მაღალქულებს რომ მიიღებ, მე ჭაჭას მოგიწევს. არა, ჭაჭა არ მეყვარს, ალკოჰოლთან ვერ ვარ. მართლა? რეპეტიციებთან როგორ ხარ? რეპეტიციებთან ძალიან კარგი. რა მომენ მუხტარა რეპეტიციაზე ერთ ცეკავენ უ რაღაცა. რავი, ერთი ორჯერ მე და ერეკლემ თავი ვთხლიშეთ ერთმანეთს ძალიან. მაგიტო არა ერეკლე დღეს. კი. მე რეკლე. ისვენებს წევს. როგორ დამთავრდა ეგ ამბავი? ფისმა თამა გამიმარჯვა. ჩემმა? შენმა თამა მაინც ხო? შენ ვარსკვლავი ცეკავ და ის და ჩაგრე. ჩაგრა ცოტა არ იყოს. არა. რა მე ხელიდან გავარდნენ არ ყოფილა, არის ხოლმე ეგეთი რაღაცეები. არა, არა, ძალიან ისე ყოჩაღად და ძლიერად, რავი, მე მგონი არ გაგვიჭირდება მაგამ ბავში, იმიტომ რომ და შეხო ცეკავდი, ხო, ისედაც? ანუ ისე რა, ეხა ტიტოლი ცეკვა, მოკნილი. ცეკვას ეძახი არ ვიცი. როგორ არ ვეძახი, ვეძახი. ჯაჯანიძის ცეკვას თუ ცეკვა ერქვა, შენ ცეკვას თუ ცეკვა დავაცხო, რა პრობლემაა, რა იყო? აი, კიდე ბევრი იყვნენ. ნუ ჯაჯანიძეც ხუცეკავდა ხო? კი. ზალიკო, შენ რეპეტიციებს რა ხდება? დაი მე არ თქვა. რა იყო? არ მე არ ვიტყვი, შენ თქვი. მე ალბეთ, აი მე ვერ მიმახსოვრება მე 2-3-4-ის ყოველ ჯერზე სხვადასხვანაირად ვაკეთებ, მოკლედ ძალიან პროფესიულად გაჭირდება გვაქვს. მოკლედ მაგას ვიზახი რომ იმპროვიზაციის უფლება უნდა მოგცეთ რომ. და ხო და კაი იყო სხვათაშორის, იქ ვაკეთე პირველ ტურზე იმპროვიზაციულად რაღაცეები. რაღაცებს ელაპარაკებოდა ესე კამერას. კი არა, თავიდან უამერია ესე იგი ისე ვინერვიულე. ხო. აი ისე გარვიცადე რომ კიდევ დავეცი მე ესე იგი ნეწვი გამიშრა პირი ტრიგინავ და მე თუ ცული გარმუტევე მაგ იმაზე რა ქვია. მაგიდაზე. ცენ მაგიდაზე კი არა და ცენაზე ხო ცენაზე სარა ბერნარდი კი არა და ვინ მოგდა ცენაზე მე რაღაცა. თან მე შედგა საუბარი შენსა და ჩერტგუებს შორის. აა ხო, აი პედაბი საუბარს დავიწყებდი და ისა ლაპარაკში რო იყოს ეს კონკურსია და მე რომ თქვა გილაპარაკო და ამჩება მოწოდებ და შემოიტრიალოს რაღაცა გზავზია შეიძლება. ოი, ახლა მივხვდი დალევა რატომაც გიყვარს. აი ჩერტგუების კომენტარებს ფხიზელზე მტერმა უსმინა ის რა მაგის შენიშნებს. დედა ცოცხალი დავითს არ უშაბათს არ დალიო და ისე რო არ დამილებია თაფხიზელზე უსმინე მე რა. უი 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 უი. თაპირი გიშრება თადაღლილი. ხო და ანუ შენ უფრო ვერიგებ იმის ინგლისურს თუ ის შენ ინგლისურს? We understand each other. ეხლა რადგან ინგლისურს შევეხეთ, უნდა ვახსენოთ რომ თი იყო ამერიკაში ცხოვრობდა. მეც ახალი ჩამოსულება ამერიკიდან არ თვი? შენ იქ ცხოვრობდი კაცო? არ ცხოვრობდი. შენ წახვედი და ჩამოხვედი. ხო. შენ წის თი ცხოვრობდა. რამდენი ხანი? დიდი ხანი გამომივიდა საბოლოო ჯამში, სადღაც 10 წელი რა. აკ რა მოგიყვანა შენ მადლიანო შენ? How did you came to Georgia sister? Oh my god. ანუ აი არ ვიცი. წავიდეთ მე ერთად არ გინდა? LA-ში? ვინ აღופია რა ბაბა? ხო და წავიდეთ, მე ვცხოვრობდი LA-ში. გაბაიტი გაქვს? LA-ში რო ბაიტი მქონდეს, აკვიქნებოდი? აბა რა საფიქეთებდი 10 წელი? 10 წელი იყავი. მე რე გეტყვი, ჩუმათო. 10 წელი? დაახლოებით 17 წელიდან წასული ვარ მოკლედ რა და ეხა 30-ს. ანუ ასე იგი
აქტის აი შენახული ხარ ზე ყოლბერტინაბი აქტის გეძახია ხო რა ცხოვრებული იქ მეძახდნენ იქ თინათინ ხომარ გეძახდნენ პერიოდი იქ მეძახდნენ თის და მე რა აქ დავრჩი რა ესე რომ მარტივი იყო ათინათი შენი პროფესია უნდა ჩამოვთვალო ახლა ჩემი ხო ვლოგერი TikToker-ი YouTuber-ი ანუ დენი რომ გაგეთიშოს პროფესია აღარ აქვს ხო დენი რომ გაგეთიშოს შენც არ აქვს პროფესია კი ბატონო მეც ასე ვარ ზალიკო შენ შემთხვევაში დენი რომ გაგეთიშოს პროფესია გექნება ჩვენ უგეძინია იმისთან რა ვიცი ტრაქის ზუგზე ისეთი რო გამოვლენ რო ტრაქის ზუგზე და კერასინკაზე ისეთი რო ეგრო შეთხო გახსოვს. ჩა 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 მე რეგენახა. ისე, შენ გახსოვს? მე მახსოვს კერასინკის შუქს რა რაღაცებს ვაკეთებ. მე მახსოვს ერთხელ კერასინკა. აი ბებერი ყოფილხარ ისე რქვია. სამაგიეროდ არ მეტყობა. ხო, თთთთ. ნამდვილად. ხო, კიდე. ფოტოშორის მე მახსოვს ერთხელ კერასინკა შენ ცხოვრებაში და მე რაღა, იმიტომ რომ ფეხი წამოვკარი და ნახევარი სახლი დავწვი. ვაი, მე. მე მართლა და მის მე კერასინკას აღარ. შეიძლება ხიფათიანი იქ ფეხი მოიტეხა ესე იგი. ან ფეხთან რაღაც ფრთხილად იყავი. ო, ეს ფეხი მარჯვენა უბედური მაქვს. მარა თუ გაიშვა მტრისას. აი, ჯაივს ცეკვავს უიმე. როგორ კიბილ გამაყუჩებელი უნდა ცოტა. რა მაინტერესებს, იცი, შენ ხა ამერიკაში ნაცხოვრები ხარ? ზალიკოს ნაირი ინგლისურით აი კაც თუ მიახცევს იქ წარმატებას. მე მგონი ზალიკოს უფრო ეცოდინება ხოდები ვიდრე მე არა. ინგლისურის გულისხმობ, ინგლისურის ამბავში. ხო, ინგლისურის ამბავში. სადა? ამერიკაში შენი ინგლისურით წარმატებას მიახცევს შენი ეს ადამიანი. შენ უგეძინია მე ჩემი ინგლისურით ყველგან მივაღწევ და. ჩეკოება თუ მიაწია თავის ინგლისურით. ჩემი ინგლისური მე ხედა, my English facts is English. ბატონო, მართალი ხარ, მე გეთანხმები. მე ესე იგი პატივს ვცემ და ძალიან ვეტრფი შენ იუმორსაც, შენ იმპროვიზაციასაც ზალიკო და ძალიან მაგარი ხარ, მოკლედ რა. რა ხდება ახლა შემდეგ მაში, რა ქვია, ცეკვას არ ვაანონსებთ, ანუ შემდეგ ტურში რას ველოდეთ, მაგრამ არ ვასპოილერებთ, ხო? ზალიკო. გაიგო ხო ეგ ზალიკომ წეხა რასაც ნიშნავდა სპოილერი? კი, სპოილერი გაიგო. მაგრამ რას ველოდოთ ისე დაახლოებით რომ გითხრათ, ანუ ცეცხლებს. ცეცხლებს? ცეცხლებს და კარგ მოძრაობებს. კი, ზალიკო შენს კი რას ველოდოთ? მე არ ვიცი, ყოველ შემთხვევაში ნერვიულობას აღარ ვაპირებ. კი ბატონო. დალევას თუ ვაპირებ? არც დალევას არ ვაპირებ, არც ნერვიულობას. ძალიან. აი შეიძლება დავლიო კიდე, ძაბა. მეტი ინგლისური გეკნებათ და მეტი ჩემი იმპროვიზაცია სუპერზე მიდია მე თქვენი დამიტანტები ისა რა ქვია. გამოსვლას ხო ვაპირებ, რა თავარია? გამოსვლას ვაპირებ და როგორც მე მინდა ისე გამოვალ და ას მოვიწენ კიდე. კი ბატონო, ფართალი ხარ. ხო, არის speaking English or dance how can I dance? Then we dance. ნახე როგორ ისინი ხლავენ ინგლისურად. აბა აბა. ნუ მე თქვენ ვერ დაგეწევით ახლა ინგლისურის ამბავში. რატო? ნუ მასე თქვენსავით ახლა არ ვიცი ინგლისური, მაგრამ ქუთაისურად ვიბაზროთ როცა იმენა. ხო, და ჩვენ არ ვიცით ქუთაისურში. ხო, და უნდა ჩამოხვიდეთ მე ქუთაისში. წაგვიყვანე. დედა ყოველთვის მომენატრავს. გეპატიჟებით. ზალიკო, შენ ხო ხარ ქუთაისში დამყოფი? რამდენჯერია? შენ არა? მე სიმერელი ვარ. საიდან? საჩხერე. საჩხერელი. დედა, თლაჩვენიანი ხო ვიღარ შემოდაია. მერე ე ტატუები როგა ხაი ხაი იმერულად გელაპარაკები. ერთ ზემო იმერეთი მიახატე, სადმე მაგ ექნება ადგილი. მაქვს რაღაც ადგილები და შეიძლება. ო ზემო იმერეთი. ისე სხვა შეიძლება ცეკვავარს ყოფს უნდა მიუძღნა ერთი ტატუ. ჩავიდეთ მე ერთი ჩასვლა ქუთაისში და მე გიმას პინძლებ და გოჭიც იქნება. ეს არავინ და დაგტოვებს იგანე ეს. ხო და რა გითხრა, სამწავლე. ეს რა ერთი გან გავთვლით ტური რო ჩავწეროთ იგანე ეს შეიძლება. აი, იდეალური ვარ. ჩავიდეთ მე კოევი ამერულე ტაჟი ტუჟი. ჩემი ეთერის მითიშ რა ქვია საშუალები და ვეპატიჟები ჩემს მეგობრებს, ჩემს კონკურენტებს ქუთაისში გოჭზე, კაიღვინოზე. ოდა ფულები დაგვაყდა, წავიდეთ და ვიგეიპოთ მაგ დედა ტატელეზე. მარტივად გადაწყვიტე. კი ბატონო, მე გეთანხმები. სხვათა შორის ეხლა ხო, იქ ზალიკომ თიმ და გაბუნიამ დაბალი ქულები მიიღეს, ეხლა ბევრი ადამიანი გვიყურებს ჩვენ და მინდა ვუთხრა რომ ცეკვავი ნარსკვლავები არის არჩევნები ვით არის. მეორე ტურში წდება ყველაფერი, ასე რომ ძალიანაც ნუ გაიხარეთ ჩემი მეგობრებო რა. ახლა აქ მორჩეთ და იქ მერე სარეპეტიციოში შევხვდებით ერთმანეთს. ხო, აი გვენზე. ეს საყურებელს რომ შევახსენებ, რომ ჩემი სტუმრები იყვნენ ტიმა ჭავარიანი და ზალიკო ბერგერი აპლოდისმენტებით. და ჯერ ერთად იყო გიორგი გაბუნია.